მეუბნები რომ კ არის GL შუა წერტილი, ანუ აი S წერტილი მდებარეობს GL მონაკვეთის ზუსტად შუაში. სწორედ ამიტომ აქვს ეს ხაზები ჩამოსმული, რაც იმას გულისხმობს, რომ G-კა ოლიგომდის კა არის, ხო? ანუ თუ კ არის შუა წერტილში, მაშინ ცხადია რომ ეს მონაკვეთი ორად აგაყოფილა და G-კა კაელისტოლი გამოდის. ახლა თუ G-კა არის 8x - 8, ანუ თუ აი S აი S არის 8x 8x გამოკლებული 8 და აელი არის 7x - 6, აი ეს არის 7x - 6, მისი ტოლი არის მთელი მონაკვეთი anu GL. რადგან მეუბნებიან რომ g(x) = l-s, მოდი აი ამ ორ გამოსახულებას გავუტოლებ, გავუტოლებ ერთმანეთს, იმიტომ რომ ეს არის g(x) წིག་ძე, ეს არის l-ის წིག་ძე. ესე იგი, ეს გამოსახულება თურმე 8x - 8 ტოლი გამოდის 7x - 6-ის. 7x - 6-ის. კარგი. ახლა მოდი ორივე მხარეს გამოვაკლებ 7x, ანუ აქეთ -7x და აქეთ -7x. და დამრჩება მარცხენა მხარეს დამრჩება მხოლოდ x, ესე იგი მარცხენა მხარეს ექნება x და ნუ -8-ს, იმიტომ რომ -8-ს არაფერს უძ ამ წეს 7x-ის გამოკლება, ხოლო მარჯვენა მხარეს დამრჩება მხოლოდ -6. და დამრჩება -6, იმიტომ რომ 7x და -7x ერთმანეთს გააბათილებს. ახლა შემიძლია ორივე მხარეს დაუმატო მე 8? ესე იგი, აქეთ +8, აქეთაც +8 და მაშინ დამრჩება მარცხნივ x, ხოლო მარჯვნივ დამრჩება -6 + 8, რაც არის +2. ესე იგი, მივიღე, რომ x = 2, მაგრამ ამოცანა არ დამთავრებულა. მე მეკითხებიან სრულ სიგრძეს. ამიტომ შემიძლია ცხადია, რომ ჩავსვა ამ გამოსახულებაში და ამ გამოსახულებაში და შევკრიბო ესენი. ან, უბრალოდ შემიძლია ერთ-ერთი ჩავსვა, ვიპოვო ეგრა სუდრის და ცხადია მეორეც იმავე სტოლი იქნება, ამიტომ რომ ერთმანეთ ისტოლია ესენი. Амиტომ უბრალოდ ერთ მონაკვეთს ვიპოვი და ორჯერ ერთ მონაკვეთი იქნება მთელი მონაკვეთი. ეხლა ესე იგი, averiguოთ რომ x არის 2 და მოდი გამოვთვალოთ თქვა კაელი რისიტოლი. ესე იგი, 7 გამრავლებული 7 გამრავლებული 2-ზე - 6 იქნება კაელი. რაც არის 14-ს - 6, რაც უდრის 8-ს. და ესე იგი, რადგან მივიღე რომ აი ეს გამოსახულება ეს ეს მონაკვეთი, აი ეს მონაკვეთი არის 8, მაშინ მთელი მონაკვეთი, რომელიც ორჯერ მეტია, იქნება 16. ესე იგი, მივიღეთ რომ JL-ის თუ JL-ის სიგრძე არის 16